დღევანდელ დღეს ჩვენს ქალაქს ეწვია სტუმარი რუმინეთიდან, რომელიც ჩამობზანდა საქართველოში მოსალოცად და ინტერესი გამოთქვა ჩვენი ქალაქის მიმართ, რათა მოილოცოს ჩვენი ტაძრები, ჩვენი ქალაქის ტაძრები და აგრეთვე სუპირულესად დაინტერესებულია საქართველოს ისტორიით, როგორც საეკლესიო ისე საერო, ასე ვთქვათ, კუთხით და ეს არის აი სწორედ ერთ-ერთი უდიდესი სასულიერო საერო და მისი ქვეყნისათვის ძალიან ძირეული მოღვაწის ანთიმოზ ივერიელის, ამ დიდი წმინდა მამის აი ნაკვალევზე წამოსული და მთელი ქართველი ერის მიმართ, მთელი საქართველოს მიმართ აი გამშვენებულია დიდი სიყვარულით და აი მობზანდა ჩვენთან. აქვს სურვილი, რომ ცირედი სიტყვის სახით გამოვიდეს ჩვენი ერის წინაშე, ჩვენი ქალაქის წინაშე და აი თხოვოთ ერთი ორიოდა სიტყვით. ეს არის მოდელი მამაო რემნესი რუმინეთიდან. ქრისტე სამიათ. ქრისტე აღსდგა. Dacă Hristos a înviat, atunci credința noastră este cea adevărată. Hristos a fost cam trătit. Amitomat să ceni rțmena ceșmarit. Iesom gag zauna tausi moțape bi sahare bi sakadageblat mtelsm soplioși. Ceni scoeganași Iesos șesahe bandria moțicul mai kadaga. Imaveț mindanma romelmat sa uțca cartul halș ceșmarit rțmena. Au fost femei, either they were women, bărbați, men, sau copii, or children. Ei au mărturisit pe Hristos. They confessed to Jesus Christ. Și credința a ajuns la noi. And the faith has reached us. Nealterată. Unalterated. Așa cum ne-a lăsat-o Mântuitorul Hristos. Just like Jesus Christ has led us to believe. Așa vedem pe Sfânta Nina. This is the way we see Saint Nina. Pe Sfânta Împărăteasă Suzana. The Saint Queen Suzana. Pe Sfântul Abo. The Saint Abo. Ჩვენ რუმინელი ხალხი მადლიერებას გამოვხატავთ წმიდანების ეპიქტეტესა და ასტიონის, ლოტიკის, ატალის, კამასისა და ფილიპეს, ანთიმოზისა და აბოს, შუშანიკ დედოფლის, ცხრაძმათა კოლაელთა მიმართ, რომლებმაც ეს რწმენა შემოგვინახეს. Mulțumesc foarte mult părintelui pentru. Ძალიან მადლიერი ვარ, რომ ამ ქვეყანას ვესტუმრე, სადაც ამდენ შესანიშნავ ადამიანს შევხვდი, რომ მისი სიწმინდეები მოვილოცე. დღეს მომეცა მამარევასთან ერთად ლოცვის შესაძლებლობა, რომელსაც საჩუქრად წმინდა ეპიქტეტესა და ასტიონის ხატი მსურს მივართვა. ეს წმინდანები იმპერატორ დიოკლეტიანეს დროს აღესრულნენ მოწამეობრივი სიკვდილით. მათი წმინდა ნაწილები რუმინეთში აღმოაჩინეს 2008 წლის 15 აგვისტოს. მათი ხსენების დღეა 8 ივლისი. ღმერთო შეგვეწია ჩვენ. ყოლა წმინდა უხთის მშობელო გვაცხონენ ჩვენ. Hristos a înviat. Hristos has risen. Thank you. Thank you. Hristi avstga. Hristi avstga. Hristi avstga. Შეგეციო წირვალოცის მადლი, დღევანდელი დღის მადლი, ღმერთმა დაგლოცოთ და გადაწყვიტოთ. აი საქართველოს სამოციქულო ეკლესია და საერთოდ მთელი მართლმადიდებლების სამყარო დღევანდელ დღეს, დღევანდელ კვირიაკეს აღნიშნავს მენელსაცხებელე დედათა კვირას. აქ ჩვენთვით მათი სახელწოდება გვამცნობს აჩესახებ მენელსაცხებელე დედა. აი თითოეული მართლმადიდებლისათვის, ეკლესიური ადამიანისათვის ცნობიერად ნათელია, რომ ისინი მარტო მენელსაცხებელნი არიყვნენ, ისინი ის დედანი იყვნენ, ისინი ის მიმდევარნი იყვნენ, ვინც
Christes ichne damoza febu. Ușualot Christes. Visi amcoerni uri bogate ubi jams. Da mati Christese damoza peba. Canabiroba matma. Ceșmaritma hedma. Matma amagle bulmat nu bierima. Om tlianat viuzgres visi tavi Christes. Amitomat, vida catolică, eclesia, sinișera s-ați vindat. Ara rogurs, martoden, vitro, getilis, locve. Aramet, gurs, sitvi discar. Aies menel s-ați vevele, dedani, arian, agaliti, ești pare din bogățe obisnăți, mintea bogățe obisnăți. Tu rogor unda i pus, șed gomili, Adamiani, comerț, sartmnu evas, ers. Ai mat dara. Cuen, cuen erși. Dacă uiți leba, cuen ieri, sarmă mă uloba. Cuen dresara vart la ce ni lebi. Qualda. Seti, pirov nebebi. Romelta, guațlit, cuen maerma, ai gautola, menel sa-ți rebele de data guațlit. Sore da set pirov neba, smiecut neba, sa cartulos, istoria și, alian cargat, udidesat nobili, etil morțmune, mepe tamar. Ai românis să neba să cuen pe sau nici. Ise țaris, țalke, visi xeneba. Liturgiculat magram. Ai vinaidan dresaris, menelsa trebele de data xeneba, cuen tamar mepesat, rogorț. Etil morțmune, etil msahur, mepes, cuen ase vixeni eptumas. Ai si certerti, falsacinu magalitia, tu rogoruna tschorob des morțmune. Tu raoden didi, simdablit, agasrula man, isi same po Virguinis Pațlian Tareba, rogorț Mertis și Seeris Tinaș. Ihoț lieri, Tmenaș, Eri. Ihoț armate buli, am pe urmă urmăvați în pășit. Zlieri, Tmenaș și mă părăs nici nos. Mertis, nebebi, saxrul în bas. Mase, damota pe bas. Ai rogorț, Didi, Spida mama, Ioane Sinele Ambos. Tu ginda roșeni loțuis, ismino-s gmertma. Iroluc și șenuna ismino misi. Misi risi una ismino, misi msnebis, misi kurtrevis. Ai sore dami una ischobis. Da, ia set, udidez tu alsacino magaliț, actria de etalons, dar mă adgenda, etil mărțumne, mepe tamar. Da, să iert otați, ai în tavari, rari s-a dat mi-a nescole păși. O iți hono suli. Sorățina, de ce îmi trăva și îți rasem zgau seba, da, ibada, da, dar arahat, s-am căpni urii. Povreba, gina asița el iegoz, gina orasi, gina oții, oi hoicea da ușa tragat saheli, am cu ecanaze, da im cu ecni uris, anu mermis, anu suli sugdau bișe sahe pare pe uris, ara periară. I se mzgau se bai, ogors, tu ești sit pagoi uneba, romelic, iu un jeps cu ecanasa zeda. Omelic acagrolips. Deci, în Cristă cu euneva, nu e un jet cu ecana asta se dă, are medii un jet satașina. E satașina, mi-i se va riti. Mertis nebebis, misi canon nebis, misi loțua cu hevis axrul nebit. Dar am pe niuri dogme. Dar
Da, istorie damas, odit ganve. Amis gamozie bashi, cu adamia. Tu rogor ages mulobina, rai cu ceșmar. Ai sahare bashi seria. Sna ceșmarit, da ceșmarit, da vam gangan tavi suplest cu el. Și tu dat găbim ceșmarit, zase. Și rat mă un ceșmarit, dat gaibli, sorat gaibli, am găsit ni urți hore basați. Da, mi-i hoal ceșmarit, dat gaibli. Da, ai sorat, am ceșmarit, e bis. Ție bași, ce n-am găsit ni urmă, vă ce bași. Ai vați găbit, bravo, aliset, sakit, sromelit, tis, Saule bizgareșe, saftul saule bizgareșe, eclesiuri saule bizgareșe, misi, ca dați pe ta, ce nu tot pe epșii voastre. Ai mițieri, mebzoli, eclesia. Ai voltui sihtuis. Miscă în rom sora de agasru, smerti să steba. Ai ce-i, ce-i, mogoțe obis. Anzilze, Romelebiți, țarmă o adgent, Hristes, uțmindeți eglasei, țevreps, canul ceul la trasisa, etnicuri cu tunile visa. Ai cu ala serte mi martule văzut. Agramaca țaris, lăsi ura țesri, ce am uvalide. Aușebelia, vreme, ca urpe velisa, chitri, tu mă des rodesați țagit hieheba, ertașorii sunt iertobas, ojahtașorii sunt iertobas, pironebatașorii sunt iertobas. Ai am cola pers, ați strigeps, smita țerini, ați strigeps Julius Canon. Da, ai am sit mindit, sau au zaze, au țile belia, am povelive zdațul. Ai ce nieris, istoria și opila, se timagali tebi, odesați ce nieris atvis, tidi saganat levlo, tidi culturuli, tu schoada sua, speros, s-a aromat gălile, psuhoația ce întotași. Tuit, upirele sați, tis citruis cadagel. Hristes a tormet moci cultagan, randini miaris, ce mobza nebuli sa cartolos. Tuit sa cartolos, dede eclesis, da marsebe. Vida Andrija, pirulco de buli. Ic, etnicul cu tunile bazi, arat rus copila dava. Ichico, mertis fotua cutcheva. Țarării da mă uivăță pe nici hovăl, nici țar martin. Atel să vin pat sahelii ta mami să ta dazi să ta dasuri să-ți vedi să. Asi a curtha, Hriste misi, ușualo, o țicule. Rogo, s-a tormeta ca nise s-a muzda ta. Se rog, ti zid cu iscada geba, ce șmarita vi scada geba, sara ac s-a zboar. Isunda, icada geba de soplios, nebis mier putrești. Ai amișe să heprasam, romul ma nateli, gozhonde, scomul romul ma ara nateli, gozdai sa. Da, ai erterti, falsa cinu, da, didi, fazlia, nici aromat geneni, ce ni eri sa, romul iz movace ovda, spacul tanași, romul iz am lama zicuh ni sert stumari, zande batele, ce ni tantazarși, zande voda, Antimo Ziberie, spinda mama, romelis rogorți, i cadgul obriu la eclesia, ma se ve, sa cartulos eclesia, mșerați hați minda nă. Mi si hoați lis gamă. Hoați lis a romelis iho, aris, da ikne baholtuis, axau se siți mindi. Axau se ceșmarite basem sahure. Da isev, da isev, ai miu divar, ce-n ziebam.
ადამიანის სულის მიერ ძიებამდე, ჭეშმარიტების ძიებამდე. Და მერე კი, როგორც ჩვენ ხორჩი მყოფი ადამიანები, ჩვენ უნდა გვავიწყდება, რომ ადამიანი ეს არის სულისა და ხორცის ერთობა. Როდესაც ეს ერთობა იღრმავა, იმას უკვე გარდაცვალება ქვია. Და აი, როდესაც ასე ხორჩი ხარ ადამიანი და იღწვი, შენც ხასიათდები რაღაც თვისებებით. ერთ-ერთი მთავარი ამ ყოველივეში არის სიყვარული. Რომელიც ღმერთისგან მომდინარეა. Რომელიც შესახებ თვით მახარებელი ამბობს, ღმერთი სიყვარული არის. Რომელიცაც ჩვენ ურთიერთობთ ერთმანეთთან, როგორც პირადად, ასევე ოჯახებით, ასევე ქვეყნით, კუთხით, ყოველივეთ. Და აი აქაც აი ღვთისმოსა კუთხეა. იყვარებოდეთ ურთიერთარს, რათა ერთობით აღვიარებდეთ. Ერთობა ეკლესიაში აუცილებელია. Ქრისტეს წმინდა ეკლესია უნდა იყოს ერთიანი. აი სწორედ ამას ემსახურებოდა ქრისტეს მიერ, ესაც წარგზავნა მოციქულები, მათი სხვადასხვა ენაზე ამეთყველება. ისინი სასწაულებრივად სხვადასხვა ენაზე ამეთყველნენ. რა ერთისთვის? იმისათვის, რომ წასულიყვნენ და თითოეული ერი რომ გაენათლებინათ. თითოეული ერისათვის ექადაგათ ჭეშმარიტება. Და აი ამიტომ შევიყვარეთ ჩვენ წმინდა ადრია მოციქული, სიმონ კანანელი, მათათა, თადეოზი, დედა ნინო. Და კიდე რამდენი ერთი ჩამოთვალო იქ ასურელი მამები და ბევრი. იმიტომ რომ ჩვენ სიყვარულით თანაზიარი ვართ ღმერთის. ვინაიდან თვით ღმერთია სიყვარული. ამიტომ უნდა გვიყვარდეს ჩვენ ერთმანეთი. გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. გაუზიაროთ ერთმანეთს ის სულიერი თუ სხვადასხვა სამეცნიერო კულტურული თუ ერობრივი მიღწევები. აი ეს ქმნის ერთობას. ეს იწვევს სიხარულს. ეს ეხმარება ადამიანს სვლაში სრულყოფილების გზაზე. Და სხვანაირად ღმერთ ჩვენთვის არ უკურთხებია. ისე რომ მე გილოცავთ ევანდელ დღეს, აი ჩვენი სტუმარი არის, მე მიმედოვნებ, მაჩვენებ ჩვენი ქალაქის ღირსშესანიშნაობებს, უნდა დავათვალიერებინა ჩვენი ქალაქი. მისი სიტყვით აღთოვანებულია, ისევე როგორც სხვა დანარჩენი საქართველოს სტუმრები საქართველოს ეკლესიის სიჯანსაღით, მისი ახალგაზრდა ასაკით. ამაში იგულისხმება, რომ აი ახალგაზრდობა ადამიანში. არა მარტო აქ, არამედ საერთოდ. ყველა, ვინც ჩამოდის, არის განსვიფრებული. აი სხვა რომელიმე გინდ ევროპული ქვეყნების, გინდ საბერძნეთის მაგალითზე, გინდ რუსეთის მაგალითზე. Ii ცოტა სხვაგვარად არის ეს წყობა. Აი ესეც იუთითებს იმაზე, თუ რაოდენ შინაგანად აქ შეყვარებული ჩვენ ერს, რწმენა. ეს ფაქტიურად ჩვენ გენეტიკურად მოგვიზგავს. აი ამას მტრობენ. დესა ზედა აღვაშენ ეკლესია და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდიან მას. აზრზეცაც არიან რას ვფრო. იმაც საქმე არის მტრობა, იყვნენ და მტრობა. იმაც საქმე ეგ არის. ბოროტის საქმე ეგ არის. მაგრამ ჩვენი მთავარი მოწოდება რაც არის, ლოცვა კურთხევა. ტკიცე დგეთ სარწმუნოებასა ზედა. აი მოციქულის პირით ნახე. იღვიძებდით და ილოცვით, რაითა არა შეყვიდეთ განსაცდელსაში.
Amasavali am povelive dan da, asi rom mertma shegazlebinot povelives ketila dasruleba. Mertma daglotsot da garasdeba.